Самети ертис цинаагмдег сапрокуророс сабчом тавари прокурорис танамдебобазе мхари Ираклис Шотадзис кандидатурас даучира прокуроробис кандидатебтан гасаубреба дахрул карс михма гаимарта. Арасамтаурубо сектори процессис гаумчурвалобазе саубробс тависупали демократебис ахалгазрдули пртаки акция сацхобс. Тавари прокурорис пирвел арчевнебс Бела Закайдзе эстрабода да деталебс кое пирдапир этерши гагацнобду Бела Гисмент. Системис сигрмисеули цодна, прокуратурис реформирების სწორი ხედვა, სამართლიანობის დაწყებული სამართლიანობის აღდგენის პროცესის გაგრძელება, კომპეტენცია და მენეჯერული გამოცდილება ეს ძირითადი კრიტერიუმები დაასახელეს საპროკურორო საბჭოს წევრებმა, რომლის საფუძველზეც დღეს მათ არჩევანი გააკეთეს. Მათი განცხადებით პირველად ხდება პროკურატურის ისტორიაში, როდესაც ობიექტურად მთავარი პროკურორობის კანდიდატს გამჭვირვალედ ირჩევენ, თუმცა ამ პროცესის მიმართ არასამთავრობო ორგანიზაციებს შენიშვნები აქვთ, ისინი დღეს ესწრებოდნენ არჩევნების პროცესს, მათი შენიშვნები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. 13 დადებითი პასუხი ბატონ ირაკლის შოთაძის სასარგებლოდ. Ხმათა უმრავლესობით მთავარი პროკურორის სამ კანდიდატს შორის ირაკლი შოთაძემ გაიმარჯვა. საპროკურორო საბჭოს 14 წევრიდან ნანა რევაზიშვილს ხმა მხოლოდ ერთმა მისცა. Მესამე კანდიდატმა ვლადიმერ გაბრიჩიძემ კი ვერც ერთი ხმა ვერ მოიპოვა. კენჭისყრა ფარულად ჩატარდა, კონვერტები კი მედიის თანდასწრებით გაიხსნა. კანდიდატს ხმათა ერთი მესამედი, ანუ 10 ხმა მაინც უნდა მოეპოვებინა, რომ გამარჯვებულად გამოცხადებულიყო. კენჭისყრამდე საპროკურორო საბჭოს წევრები სამივე კანდიდატს გაესაუბრნენ და პროკურატურის სისტემაზე მათი ხედვები მოისმინეს. საპროკურორო საბჭოს პროკურორი წევრების განცხადებით ისტორიაში პირველად მიეცათ შესაძლებლობა მთავარი პროკურორის არჩევნებში მონაწილეობა მიეღოთ. კრიტერიუმები იყო გამოცდილება, იყო სისტემის კარგად ცოდნა, დაწყებული სამართლიანობის აღდგენის პროცესის გაგრძელება, ეს არის პროკურატურის დამოუკიდებლობის გაგრძელება, ეს არის პროკურატურაში მომუშავე თანამშრომელთა გადამზადების პროცესი. არჩევანი გავაკეთე იმ ადამიანის სასარგებლოდ, რომელზეც ვფიქრობ, რომ საუკეთესოდ ესმის პროკურატურაში არსებული პროკურორების პრობლემები, სწორად ხედვა გააჩინა გრძელვადიანი პროკურატურის განვითარების. Საპროკურორო საბჭოს პროკურორი წევრების მსგავსად არჩევნებს ობიექტურს უწოდებენ არასამთავრობო სექტორიდან წარდგენილი საბჭოს წევრებიც. ჩატარდა ობიექტურად. გაიმარჯვა უკეთესი პოზიციის მქონე კანდიდატმა. ბიულეტენები თქვენს თვალწინ იქნა შემოხაზული უფრო სწორად ფარულად, მაგრამ თქვენ ჰქონდათ თვალყურის დევნების შესაძლებლობა და თქვენ თვალწინ გაიხსნა. არჩევნების ობიექტურობაზე შენიშვნები არ აქვს წაგებულ კანდიდატს. მე ვიდა საქართველოს მთავარ პროკურატურას მივლოცო პირველი არჩეული მთავარი პროკურორი. ვინმეს მოგწონს თუ არ მოგწონს ან შედეგები ან მიმდინარეობა ამ პროცესის, ფაქტიურად არჩევნები შედგა. არჩევნების ობიექტურობაში ეჭვიში აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც კენჭისყრის პროცესს აკვირდებოდნენ. მათი შეფასებით საჯარო მხოლოდ კენჭისყრის პროცესი არ უნდა ყოფილიყო. კანდიდატებთან გასაუბრების გამჭვირვალობა არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო. კანონდარღვევაზე საუბრობს იუსტიციის მინისტრის ყოფილი მოადგილე დავით ჯანდიერიც. მთავარი პროკურორის შერჩევის პროცედურა ჩატარდა კანონდარღვევით. საზოგადოებამ არ იცის, რომელ სპეციალისტებთან კონსულტაციის შედეგად წარადგინა იუსტიციის მინისტრმა საპროკურორო საბჭოს წინაშე სამი შერჩეული კანდიდატი. არასამთავრობოების შენიშვნების პასუხად თეატრ ლუკიანმა პროცესს გამჭვირვალე უწოდა. რაც შეეხება გასაუბრებებს, ჩვენ გვაქვს საბჭოს დებულებაში დათქმა, რომ მედიისთვის ღია მხოლოდ საბჭოს დასაწყისი, ხოლო შემდეგ კეთდება აუდიო ჩანაწერი, რომელიც ოფიციალური მომართვის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება, რომ გადმოგეცეთ. საპროკურორო საბჭოს თავმჯდომარე თეატრ ლუკიანი არჩეულ კანდიდატს მთავრობას წარუდგენს. საბოლოო გადაწყვეტილებას კი პარლამენტი მიიღებს, გახდება თუ არა 6 წლის ვადით ირაკლი შოთაძე ქვეყნის პირველი არჩეული მთავარი პროკურორი. იუსტიციის სამინისტროში მიმდინარე არჩევნები გააპროტესტეს თავისუფალი დემოკრატების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებმა, მათ სამინისტროსთან აქცია გამართეს და თეატრ ლუკიანს შოთაძის კანდიდატურის მოხსნისკენ მოუწოდეს. აქციის მონაწილეების განცხადებით პროცესი პოლიტიკურად არის მართული. თეატრ ლუკიანმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება შოთაძის კანდიდატურის მოხსნასთან დაკავშირებით. აქციის მონაწილეების მოთხოვნებს თეატრ ლუკიანი მოგვიანებით გამოეხმაურა და განაცხადა, რომ თავისუფალი დემოკრატების
დეპუტატების ერთი ნაწილი პარტიას უკანხევს, ვინაიდან უპრეცედენტოდ დადებით მოვლენას აპროტესტებენ. Ირაკლი შოთაძე მხოლოდ ერთადერთ კრიტერიუმს აკმაყოფილებს დღეს, ეს არის, რომ იგი არის მართული ფიგურა და ნებისმიერ დროს არის მართული კოალიციის და ამ შემთხვევაში თეატრულოკიანის პირდაპირი პოლიტიკური დავალების შემსრულებელი. პირი, რომელიც წარდგენილია მთავარი პროკურორის კანდიდატურაზე, ბატონი ირაკლი შოთაძე არის წარდგენილი ხელისუფლების მიერ, ქართული ოცნების მიერ. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ არჩევნები არ არის გამჭვირვალე. ასანანია, რომ მათ მოუწიათ თავიდან ამ აქციის გამართვა იუსტიციის სახლთან. Და მე გაიგეც რომ თურმე იუსტიციის მინისტრი იუსტიციის სამინისტროში ზის და არა იუსტიციის სახლთან თავისუფალი დემოკრატების პარტიის ერთი ნაწილი ხას უსვამ ერთი ნაწილი უკანსლის რეჟიმში არის აქციას აწყობს და აპროტესტებს იმ უპრეცედენტოდ დადებით მოვლენას რაც არის თავარი პროკურორის გამჭვირვალე წესით შერჩევა საპროკურორო საბჭოს რაოდენობა კანონის მიხედვით 15 წევრით არის განსაზღვრული. უმეტესობას ამ საბჭოში პროკურორები წარმოადგენენ, ისინი 8 არიან. საბჭოში შედის იუსტიციის საბჭოს 2 წევრი, ასევე არასამთავრობო სექტორის 2 წარმომადგენელი. საპარლამენტო უმრავლესობიდან ეკა ბესელია, რაც შეეხება საპარლამენტო უმცირესობას, უარი თქვა საბჭოში მონაწილეობაზე. საბჭოს წევრი და ასევე თავმჯდომარეა იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი.